ჩემი ოცნებაა რომ მქონდეს საკუთარი ერთი ოთახი, რომ მეგობრები მოვიდნენ და ქონი 21 საუკუნეში ეგ პრობლემას არ უნდა აღნიშნავდეს. საკუთარ ერთ ოთახზე, სადაც მეგობრების მიღებას შეძლებს 21 წლის მარიამი, უკვე გაცნობიერებული ასაკიდან ოცნებობს. როგორც ამბობს, ოცნებები წლებია უწბილდება, რადგან დედასთან ერთად ყველანაირი მცდელობა საკუთარი ჭერი ჰქონდეს უშედეგოა. ყურადღებას არავინ გაქცევს, მე რაშრო შევედი და მოვითხოვე, არავინ არაფერი გამოხვილა ყურადღებას. სოციალურად დაუცველი ვარ 1000 ქულით. იქ ვერ მოხდი იმ საერთო საცხოვრებელში რაღაცი იყო, მაგრამ დამპირდნენ, გადაგიყვან სხვაბინაში და გადაგიხდით ქირას. მე არაფერი მურღულია შეიცვალა და ჭიღარიამ თქვა, მე არ დაკვირები ვარ მაგასო. ყველა დღეურად მე შეიძლება ჩამოვიდეს და მითხან წადი აქედან, სად წავიდე მე, ეგ ეკითხებით, აი სად უნდა წავი. უნდა ვითხოვო მაშინ პალატკა სადმე და მე ისინ გავაჩიოთ ღამე ორივე დედაშვილმა. ოჯახი სოციალურად დაუცველია, წლების განმავლობაში არაერთი საცხოვრებელი გამოიცვალეს, ხან ქირით, ხან უსასყიდლოდ. მარტოხელა დედა ამბობს, რომ ამ ოთახშიც სხვისი გულისხმიერებით იმყოფებიან, თუმცა ყოველდღე ფართის დატოვების მოლოდინში არიან. სხვის ბინაში ცხოვრება კომუნალური საშუალებების და ხშირად საკვების გარეშეც უწევთ. შიერებიც ვართ ხან, საჭმელიც არ გვაქვს, იმიტომ რომ გაზი არა, წყალი არა, არაფერი აქ არ არის პირობები. შემოსავალი რა არის ოჯახში? შემოსავალი 120 ლარი მაქვს, სოციალურად დაუცველი 1000 ქულით და პენსია დამნიშნე ახლა 200 ლარი. მარიამი 21 წლისა, ამბობს რომ მისი ცხოვრება ასაკთან შეუსაბამოა და ხშირად უწევს უარის თქმა მეგობრების წრეში ყოფნაზე ფინანსური პრობლემების გამო. აი რაზე გიწევს ხოლმე უარის თქმა? როიციან რომ ფულის გამო ვაცხადებ უარს და რაღაც წვრილმანების გამო და თვითონ მაგითხავენ რომ რას ამბობ, წამოდი და ეგ. ყავს ისეთ მეგობრები, რომლებსაც მაგალითად ავი ხან ჩუქნიან და ხან ორ სყიდულობენ. პროფესიით ჟურნალისტია, მაგრამ მიღებული განათლების პრაქტიკაში რეალიზება ისევე როგორც საკუთარი ბინის ქონა მისთვის დღემდე აუხდენელი ოცნებაა. დაამთავრე ჟურნალისტიკა და ძალიან მინდა რომ გავიარო პრაქტიკა, რომ ვიყო ჟურნალისტი. პოლიტიკოსი გოგი წულაია, იშვიათი მათგანია, ვინც ოჯახს მათი პრობლემების გასაზიარებლად სტუმრობს. წულაიამ ჟურნალისტებთან დღეს ქვეყანაში არსებული სოციალური ფონი კონკრეტული დოკუმენტებით გააპროტესტა. 155,000 ლარი აქვთ მილიონებში დახარჯული, არა აქვთ გაკეთებული 155 ლარის საქმე, თორემ ერთი გამოვიდეს ჩვენი ქალაქის მერი და მოყვეს ამდენი ხარჯი რო გაწიენ, შედეგი რა დადგა. და როდესაც აკითხავს ასეთი კალბატონი, რომელიც არის სოციალურად დაუცველი, რომელსაც არ აქვს სახლი, რომელსაც არ აქვს კარი და ოჯახში იზრდება 21 წლის გოგო, როდესაც მიდიან მერიაში, ეუნებიან თახა არ აქვს. საკუთარი კომფორტისთვის ძალიან კარგად ეშოება თახები. თემასთან დაკავშირებით ჩვენ ქუთაისის მერიას დავუკავშირდით, თუმცა მათ საკითხზე კომენტარი არ გააკეთეს. მარტოხელა ქალბატონი კი გამოსავლის ძიებაში ბოლო გზად მოწყალების თხოვნას ხედავს. დავჯდები ქუჩაში და გამოუშვერ ხელხალ და ვიმათხრებ თქო, მეტი მე გამოსავალი არ მაქვს. ჩვენ ვაჩნაძეების პრობლემებს თვალყურს მომავალშიც მივადევნებთ.